ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტმა და იუსტიციის სკოლამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს ხელშეკრულების ფარგლებში. სკოლა ქუთაისელი სტუდენტებისათვის საჯარო ლექციების ჩატარებას ითვალისწინებს. ლექციები ჩატარდება იურიდიულისა და სამართლის სპეციალობის სტუდენტებისათვის. იუსტიციის სკოლამ მსგავსი სახის თანამშრომლობის მემორანდუმი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტამდე 11 საგანმანათლებლო დაწესებულებასთან გააფორმა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი პატივია. მემორანდუმის ფარგლებში იუსტიციის უმაღლესი სკოლა იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს თავაზობს უფასო საჯარო ლექციებს, რომელიც იქნება პრაქტიკულ სწავლებაზე ორიენტირებული. თავად პედაგოგები იქნებიან მოქმედი პრაქტიკოსი მოსამართლეები, რომლებიც ამავდროულად არიან იუსტიციის უმაღლესი სკოლის პედაგოგები და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ ფორმით გარკვეულწილად ხელს შევუწყობთ სტუდენტთა შემდგომი პროფესიული განვითარებას. ჩვენ ვიცით, რომ ეს დაწესებულება წარმოადგენს ოფიციალურ დაწესებულებას, რომელიც მომავალ მოსამართლეებს ზრდის და აქედან გამომდინარე ჩვენი სტუდენტების, კერძოდ სამართლის სტუდენტების პრაქტიკული სწავლებისათვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ მოხარული ვართ ამ თანამშრომლობისათვის.